जुबात अमर जुबात ის მომწეს როგორ დაიწყო კომპენსაცია მოხსეს? აჟარი. ერთი რაღაცა არ ყავს. დავიგე, დავიგე. თუი ეს გადაიცხება და გამოვიყენე პოლიციას და კი, კი, კი. ყველაფრით გვეხმარებიან და ის გადაიხსნება და გადაიხურება ასე. საწვიმს ყველგან გვაწვიმს. აი ამ ოთახშიც გვაწვიმს, აი აქაც გვაწვიმს და ყველაფერი კარგად გაკეთდებაო, ეს გაკეთდებაო, ეს გადაიხსნება, გამიკეთებენ და აქეთ დამეხმარებიან კიდე მეზობლები. არავისთვის არ გაუკეთებიათ, არც ადრე და არც ახლა. მე რო გამიკეთეს ის, ახლა მე იმით ვამბობ, რომ მიხარია ახლა რა, შეიძლება სხვასაც გაუკეთეს, გაჭირვებული რამდენია და სხვასაც უკეთებენ, მაგრამ ის არ ვიცი ახლა. მე დიდად მადლობელი ვარ. ჩვენ დღეს ვესტუმრეთ როგავების ოჯახს, რომლებიც არის სოციალურად დაუცველი კატეგორიიდან. სამწუხაროდ ოჯახის მდგომარეობა არის საკმაოდ მძიმე. ამ მდგომარეობას დაემატა და ამძიმებს ის, რომ მათ 2008 წელს სახლს გაუჩნდა ხანძარი, რომლის შედეგად დიდი ნაწილი სახლის დაიწვა. სამწუხაროდ აღნიშნული სახლის შეკეთება ოჯახმა დღემდე ვერ შეძლო. მათ მოგმართეს ჩვენ და ჩვენ შევეცადეთ დახმარებოდით აღნიშნულ ოჯახს. აქ ნიშანდობლივია ის, რომ ოჯახში ორი სკოლის მოსწავლე ცხოვრობს, სახლის მდგომარეობა კი ძალიან საგანგაშოა და მასში ცხოვრება უსაფრთხო არ არის. შესაბამისად, თვითმმართველობის შესაძლებლობის ფარგლებში ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ, რათა მოხდეს აღნიშნული შენობის გამაგრება, გამყარება, გადაიხუროს აღნიშნული სახლი და ოჯახმა შეძლოს გააგრძელოს უსაფრთხო აღნიშნულ ნაგებობაში ცხოვრება.